ირაკლი, მერცხება ბუდე უკვე დაამთავრეს და ახლა ავეჯი შეაქვთ. აი, ახლა დავინახე, იცი რა შექონდათ? გუგულიანი საათი. გუგულიანი? ხო. გირეკავენ ირაკლი. მირეკავენ? უპასუხე, მიდი. ალო. ალო, დიახ? დიახ, ბატონონა? დიახ, რატო? ვინ პაციენტი მოიყვანეს? ტელეფონში ვერ მეტყვით? ვინ ბიზნესმენი? ტელეფონში ვერ მეტყვით? რას დაგვირდა? ტელეფონში ვერ მეტყვით? რატო მოიყვანეს კლინიკაში? ტელეფონში ვერ მეტყვით? აბა რას მირეკავთ ხალბატონო? რა ვინ? კი ბატონო, გამოვდივარ, ახლავე მოვდივარ კლინიკაში, კი. სალანდერმა ცუთხასიათზე გაიღვიძა. ნონა იყო ირაკლი? იყო? აიმე, რა გჭირს? ჭირს? რამ ჭირს მარიკა და შენ ხო გაგიტაცა ამ წიგნმა ხო ჩაგითრია? ხო და მე გადავწყვიტე რომ იქნებ როგორმე მოვწყვიტო ამ წიგს მეთქი და მოკლედ ამოვხევ საინტერესო ადგილებს თქო. მე ხო უნდა მოძებნა ამ საინტერესო ადგილებს მარიკუნა. დავიწყე კითხვა, ხო და მეც ჩამითრია მართლა მაგარი საინტერესოა რა. ირაკლი, იცი რა ვიფიქრე? იცი? ვაიმე, მომეცი. აი ეს. მარიკა, იცი რა ვიფიქრე? ჯერ მე ვიფიქრე და მე გეტყვი და მე შენ ვიფიქრე. მიდი აბა. ჩვენ რა ვამბობდით? ხელი მოვაწერათო, გახსოვს? ხო, და აი დღეს მოვაწეროთ. ვაიმე, მარიკა, ზუსტად ეგ ვიფიქრე მეც და კიდე იცი რა ვიფიქრე? მოიცადეთ, მე ვიფიქრე ჯერ და მე გეტყვი და მე მითხარი შენ. ოღონდ არავის არ უთხრათ და ჩუმად მოვაწეროთ. ვაიმე, მარიკა, ეგ ვიფიქრე ზუსტად მეც. ხო. და კიდე იცი რა ვიფიქრე? მარტო უთხრათ დედაჩემს. აი ეგ არ მიფიქრია მარიკა, ნამდვილად ხო, რატო ახლა? რატო? შალონას რო უთხრათ. ეს რას ნიშნავს? რომ ავტომატურად ამას გაიგებს მამაშენიც, ხო? და ზახარიჩი რო ამას გაიგებს, რა მოხდება? ჩემი შვილი თხოვდებაო, აბა გოჭიო, აბა სამწვადეო, აბა ინდაური 20-იანიო. მარტო მამაშენს ხო არ უთხრათ? არა ირაკლი, ან ყველას უნდა უთხრათ, ან არა. კარგი, მაშინ არავის უთხრათ, შენ შემოგევლე, ჩემო ბეღურიკუნა, არ შემიძლია ეს რუზრუზი, რუტრუტი და ფუსფუსი გეხვეწები. არავის არ. და მოკლედ ასე იყო. იუსა გადმომდგარიყო აივანზე და უნდა დაგთვალოთო. მერე ერთი მაკლიაო. ერთი სიძეო და თუ არ უნდა იმასაც გათხოვება, თქვენც თავი დაანებე და მეც აღარ შევიწუხებ აქ თავსო. მოტრიალ და გაბრაზებული იუზა შევიდა სახლში და მოიჯახუნა კარები. ამ კარების ხმაზე გამეღვიძა. ხო და რაღაც ცუდი სიზმარი ვნახე ლაშიკო და წყალს მოვუყევი. გავატანე ხო ეს. მოდი ჩაიდალიე, მოდი შენ. მოდი. დაჯექი. კეთება, დღეს ისეთი რაღაც ხდება, შენც კი არ იცი. ჩხეიძები რო აპირებენ ხელის მოწერას, ხო? კარგი. შენ კაცო? ვაიმე, ვის უმალავენ, ან რას უმალავენ, ან რა არის დასამალი, ან რა დაიმალება. გამაგებინია? ყიყლიყო, მიდი შეჭამე გემრიელი. რა ვიცი, კეთება, რა ვიცი, აბა ეხ მოდი მაინც რა ხარ თვითონ არ უნდა თქო რომ სხვებს გააგებინონ, ჩვენც არავის არ უთხრათ. კარგი. თამარსაც ვეთქვი რომ არავის არ უთხრას. თამარმაც იცის? აბა. ვინ ვის უმალავს ვეღარ გავიგებ მე უკვე რა. მე მგონი თვითონ ჩხეიძე მარიციან, რომ ხელს აწერე.
მოვა დღეს ჩემი და. ისა, კეთება. ხო. შენ მადამ რო უთხრა თამარმა იმ ხელოსანს ისო. შმაგის? ხო. კარგი. ხო, რა უთხრა რო კარადაო გამიკეთეო ეს კარი რო ჭრიალებსო და რა ხნა გაუკეთა? არ ვიცი, მე მგონი დღეს უნდა მორჩესო. რა, რამდენი კარები ქონია იმ კარადას? აი, ხო, რა მოხდა ეხლა? რა ვთქვი ეხლა ისეთი ვერ გავიგე. ისე, კეთება. შმაგი და თამარი, რა შმაგი და თამარი? რა სისულელი აქ მეორეჯერ აღარ მითხრა, მეწყინ. რა სჭამს შენ? ვაიმე, ბავშვებს ბუტერბროდები არ გავატანეს სკოლაში, ლაშიკო, ვაიმე, დამჭა ბავშვები. აბა ისა, აი. შიერი დამჭა, მიშიკო და გიორგი. ალო, დედა მიშიკო, ხო დედიკო, ხო არ გაცდენ დედა, გაკვეთილზე ხო არ ხარ? ხო დედა, მიშიკო მომისმნე დედიკო, ბუტერბროდების გატანება დაამავიწყდა შენთვის და გიორგისთვის დედა. ხო მომისმნე დედა. მომისმინე, ხო და მე ახლა დავრეკავ ჩემთან საცხობში, ხო და მცხობელს გავაფრთხილებ შესვენებაზე მირბინე და შეჭამეთ ჩემი ხაჭაპურები. მიშიკო, შესვენებაზე მეთქი, დედ. შესვენებაზე, დედ, გავარდა, ესე იგი და მანამდე კიდე 2 გაკვეთილი აქვს რა. გავარდა, არც მომისმინა პირდაპირ. ეს ბავშვებიც გამაგიშებენ. თამრი, მოდი შემოდი. ხო, გუზანებიძია, ხო. ნუ სულ ესე ხო არ იქნება რა. ხო. დროა, ხო? აბა მე რას გეუბნები? ხო, მაშინ სხვა დრო იყო. და რა დროა ახლა, რა გიშლის ხელს? არა, ეხა 2:23-ია უკვე. კაი, ჩვენც მოგვენატრეთ. კაი, კოცნი, კაი, გუზა. კაი. რა გინდოდა ქეთინო? არაფერი, მოდი ჩაი დავლიოთ, კარგი ყიყლიყო შევწვი, გემრიელი. მოდი დავჭდეთ და გემრიელად. მოდი, ხანი. რა შებიანება ჩხეიძეები დღეს აწერენ ხელს? ხო, მე მგონი აფილები ხელს მოწერას, არავის არ ეუნებიან, ჩუმად რაღაც ესე თავისთვის ყოიცი, არავინ არ გაუგოს და ჩვენ კიდე მე და ლაშიკო ვაპირებთ სიურპრიზის მომზადებას, საღამოსაღოთ ხაჭაპურებით ხელში. მე შენ რა ხარ ქეთო? აი, გული. ვაიმე თამრი, შენ რო ხელს მოაწერ, ხაჭაპურებიც ჩემზე იყოს ლობიანი, გოჭი, ინდაური, ქათამი, ტორტი, მანქანა, კაბა, ბეჭედი, ყველაფერი მზარდი როგორ არ დაიხალებ. რა დავხრის გოგო ერთადერთი დაკავდა ლაშა დადის ისევ გამოძახებებზე, არაფერს მიეჯახოს კიდე. ნელა დადის. ისი აქვს ფეხები გადმოყოფილი, ეხლა ფეხი თუ გადაუტრიალდება თორე სხვა რა უნდა. ხო, ვაჟაზი აღარ დადის, ხო, მაინც რაღაცა, ხო, იქითკენ აღარ იხედება. დანის პრინცესა? ლაშა, მოდი, ჩაი. შენი ქმარი ფორმაშია რა, როგორ ახარ? მე კარგად, შენი როგორ არის? რაც აკეთებს კარგი. რას ქვია ჩემი? ბიჭო, კარგი, რას ქვია ახლა ამისი? რას ქვია რა ამისი? იყო რა? მეორეჯერ. კარგი, ახლა ისე ვთქვი, რა საცხენად ხო არ შენ ახლა ერთი მომისმინე, ეს როდის აპირებს ამ კარადის დამთავრებას? რა ვიცი, ნელა კი აკეთებს, მაგრამ ძალიან კარგად აკეთებს ქეთინო. ხო, და. ო, აბა, ახლა შენთვის რო აკეთებ, კარგად აკეთებ, კაცო. რა ხდება ახლა? ნახე, ხო, არ გაჩერდება ახლა რა. კარგი რა, საწყენად ხო არ მithქვამს კეთებან, ისე ვთქვი რა, უბრალოდ. მართლა თამა, რა შვებ ახლა? კიდე გიწეს ლექსებს? რა გინდა, სხვათა შორის ზოგიერთი ლექსი მართლა ძალიან კარგი აქვს. იმ დღეს ამიკითხა ცისარტყელაზე. რა ცისარტყელა დაო, მიწაზე დაეშვით, ამრი მიწაზე შვი რა. რა მაგის პასუხედა, იცი რაზე ვნერვიულობ? რაზე? ეს შმაგი. ამ ხელობის ფულს კი არ მართმევს. კარადებს რომ მიკეთებს, ფულს არ მართმევს. რას მე აუცილებლად მიეცი ფული, თორემ შეიძლება მე ვერ მოიშორო. არა, ქეთინო, მაგიდაზე დაუდე, უკან დაამიბრუნა. მე კარადის თავზე შემოვდე, ისიც აიყო უკან დაამიბრუნა. მე თავის ინსტრუმენტების ჩანთაში ჩაუდე და ისიც უკან მომიბრუნა. რას მეუბნები? მაგას მდოგვი ხო უყვარს, მდოგში რო შეეტანო. ანუ ვაწერთ ხელს. ნუ ახლა მარიკა, მე შენთვის უფრო კარგი ბედი მინდოდა. მაგრამ თუ არ იშლი, კარგი მოაწერე ჩემთან ხელი, ჰა? ისე რაღაც მომინდა ხო იცი ქორწილი? საერთოდ არავის უთხრათ? ხო, არა, საერთოდ არავის. ლაშასაც არ უნდა უთხრათ. და ლაშას რატო არ უნდა უთხრათ? ლაშას იმიტომ არ უნდა უთხრათ, მარიკა, რომ მაშინ ქეთევანს და თამარსაც უნდა უთხრათ. და ქეთევანს და თამარს რატო არ უნდა უთხრათ? მარიკა.
ხო და ანანოს რატო არ უნდა უთხრათ? ნუ ანანოს არ უნდა უთხრათ, მარიკა, იმიტომ რომ ახლა ასე კონკრეტული მიზეზი არ მაქვს ანანოს რატო არ უნდა უთხრათ, მაგრამ თუ არავის ვეუბნებით ანანოსაც არ უნდა უთხრათ. და სანდროს რატო არ უნდა უთხრათ? სანდროს რატო არ უნდა უთხრათ, მარიკა და სანდროს რო უთხრათ, მოკლედ არ უნდა უთხრათ სანდროს, იმიტომ რომ ირაკლი, შენ ანდერძი დაწერილი გაქვს? აი რატო? გამარჯობა. შენ გაქვს დაწერილი ანდერძი? აი მე ჯობია გავალ აივანზე და ნამცეცებს დავუყრი, აი. ნამცეცებს, ხო. აივანზე ნამცეცები ვის უნდა დაუყარო? ჩიტმა გაიკეთა ბუდე. აუ? ვა! რა ჩიტი? მერცხალი. მეთქი რამე სერიოზული ჩიტია. ვაი, შენ შემოგევლე, სანდრო, გეხვეწები რა, აბა რაო, რა ანდერძიო, რა მოიფიქრე ხა მითხარ. აი, ეგ უკვე სერიოზულია. ხო. მეგის мама ხო იცი? კი, კაცო, აკადემიკოსი, მელიტონ ფურცხვანიძე. ეგ ცოცხალი თუ იყო არც მეგონა. არც მაგას ეგონა ირაკლი. 10 წელი კაცი იყო კომაში. დღეს დილით გამოფხიზდა. მე? დამირეკა მეგი. ხო? სხვა რა გზაო, სასწრაფოდ მოდიო, ანდერძი შემადგენინეო, სანამ გონზეაო. მოიცა კაცო, არ ქონდა დაწერილი მელიტონ სანდერძი? ურემი რომ გადატრიალდება, გზა მერე გამოჩნდებაო. უი, ხო, კი, მერე ჩემ რა გინდა? შენგან რა მინდა ირაკლი და მე ახლა არ მიმუშავია მაგ პროფილით ანდერძი არ გამიკეთებია და მეთქი იქნება კონდეს და გადავწერთ ხო. აჰა, სანდრინიო, მე გეტყვი შენ როგორ უნდა მოიქცე. შენ ახლა ჩადი ტორონჯაძეებში. გახსოვს შენ იუზამ რო დაუტოვა ანდერძი ქეთემანს დათამაშს? მაშინ. ხო, მოიძიეთ ის ანდერძი, ხო და იმით იხემძღვანელე რა. იმით იხემძღვანელე და შეადგინე მელიტონის ანდერძი, რას მიყურებ, კაცო? ამხელა იურისტმა კაცმა იუზას ანდერძი გადავწერო ირაკლი, აი რა. მეორე ვარიანტიც მაქვს. რა? დამელოდე მაშინ ერთი 40-50 წელი და ჩემგან გადაიწერე. აი, ეგ მეორე ვარიანტი ჯობია. კი. ვაიმე მარიკა, მეც დავყრი რა ნამცეცებს რა. ნეტა რამ გახსენ ამ სანდროს ეს იუზას ანდერძი ხლა ირაკლი ეთყო და ის ოღონდ რამეზე გაერთოს. ხო, მე რა როგორ წერია. ალო? დიახ. ხაჭაპურის გამოძახება? დიახ. კი. კეთებან გამოძახება. აი, კი. თილად იყავ. დაკ. ვაჟას ბოლო კვარტალში? აი, მე დედა. იცით რა შეა საქმე? ნუ ცუბიძის მხრიდან? კი, არ არის პრობლემა. კარგით გამოდივარ. როგორი შევიდა გაკრული. ესეთი ლაშიკო თილად იყავი ლაშა. აი, გავედი კეთებან. თილადია, იგი ხო ეს რა. ვაი. რამდენი რიხვა ქონდა რა ვარიანტი აქვს? გამარჯობა თამარი ქეთევანი. იხავი ავდგები არ მინდა, წვენი არ მინდა. ყიყლიყო? არც ყიყლიყო არ მინდა. არ ყიყლიყო მაქვს. შუაში ჩავსვით თქვენ. მოდი. შენ რამ გაგახსენა ეს იუზას ანდერძი? საადვოკატო ბიურო მახარაძეს ანდერძის შეკვეთა აქვს. მე კიდე არ ვიცი როგორ იწერება და გადაწერა მინდოდა. აი შეხედი. შენ და ვინ დააწერინა იუზას ეს ანდერძი? საადვოკატო ბიურო დოლიძემ. ლექსად არის დაწერილი? აქედან თუ თამარს და მეგერა თუ რომ ქეთევანს თუ აქედან გამოვიძდი. ო, კარგი რა. ვიცა ბოლო ვერ წავიკითხე. რა ქეთევანს? ეს სპაიდერმენი და კაპიტან ამერიკა კი კარგია, მაგრამ ქართული არ არის. სპანჯბობი აიღე. ქართველი ბავშვი რატო უნდა იზრდებოდეს შორტებიანი ღრუბლის მულტფილმი? ამ ღრუბელს რატო აკნინებ, შორტებს რატო აცმე? ბიჯო. ბოლო კომპლექსს. კომპლექსს თლის და განა რამე ჭერში აწყობს. ნაცარ ქექიაზე აღარ ლაპარაკობ. დევს რო ებძვის. ჩვენი ქვეყანა მთელი ცხოვრება დევს ებძვით, მაგრამ დევი რაც არის ხვდებით ხო მარტივი ალეგორია. ეხა ეს ნაცარ ქექია ხო ნაცარს ქექავს ვითომ და არ შრომობსო რო ამბობენ. ჯვაბა ყველი საიდან? ესე იგი ძროხა ყავდა და უვლიდა ხო? ეს სადგისი საიდან? ესე იგი შრომობდა და შრომის იარაღები ჭირდებოდა ხო? ეს ქვა საიდან? ეხა ქვა რა?
შენ რა მკითხეთეო? არა, რამეს ხო არ აიღებდი თქვა. გადავხედავ. გამაგიჟებ თქვენ მე რა. რატო რა მოხდა? ბერძნული, ცეზარი, პიცა, გარგი რა. ქართულ სამზარეულოს რატო აკნინებდო? ჰეო, გამარჯობა. იგი მე მივხედავ და შენ მანამდე გადახედე, ხო? გამარჯობა ანანო. გამარჯობა. მიდი ხარ დღეს მარიკას და ირაკლის ხელის მოწერაზე? შენთვისაც არ ვთქვამთ, ხო? კი, მივდივარ, აუცილებლად აუღოთ მოგვიანებით. იცი საღამოს, იმიტომ რომ მანამდე არ მცალია, მე მყავს სტუმრები. ხო, UNGF-ის დელეგაცია ჩამოდის და ფოთში გავუშვი მახო რომ დახვდეს. უი, და მახო რატო უნდა დახვდეს? უნდა განაბაჟოს? არა, მისიის ფარგლებში ჩამოდია და მე უნდა გავაცნო ქართული კულტურა, ტრადიციები, სამზარეულო, ნუ ყველაფერი. აი ფოთიდან რო წამოიყვანს მახო, ხო? აი გზად რაც არის ისეთი კარგი სანახავი, ყველაფერს ანახებს. უი, და ნიკიდე რა მითხრა, იცი? წალენჯიხაში გავევლით მამი და ჩემთან. მერეო იქიდან გამოვატარებ მცხეთაშიო და მერე ჩამოვალთ თბილისშიო, მაგრამ აი ეგ არის პრობლემა, თბილისში რო ჩამოვლენ, მერე რა უყო აღარ ვიცი. რა უნდა ქნანანო და ესე იგი წალენჯიხიდან თუ წამოვლენ, გამოივლიან ამ ავტობანს, მერე გამოივლიან მცხეთას და მერე თბილისში ჩამოვლენ, ხო? და მერე რომ მთავრობის სასახლესთან მიიყვანო და გადადექი აძახებინო. ძალიან სასაცილო იყო ხა ქთეო. არანაირი კომენტარი. თუნდაც ნახვამდის. დედა ვაიმე ქალბატონო ნონა. ამ პაციენტის გამო რა ამბავია ქვემოთ ატეხი. გავგიჟდი, რამდენი ხალხია ეს ჟურნალისტები. ქალბატონო ნონა ძლივს შემოვედი კლინიკაში რა. რაო ჟურნალისტებმა? რაო, გავიგე რა მე. როგორც კი დამინახეს ქალბატონო ნონა, დამესიენ, ეგრევე და რა, სად რანაირად? ის რამაზა მოვიდა მერე. რამაზა და შემომაპარა უკნიდან. ჩვენ დაცვაში როა, რამაზა. უკნიდან შემომაპარა. ის პაციენტი შეუარე, ეძინა. ვერ დაველაპარაკე. ხო იცით ეგ პაციენტი, კაცო? ნუგზარი. ცკიალაძე. ხო. რო დაგვირდა რომ უსასყიდლოდ გადმოგცემთო კომპიუტერული ტომოგრაფიის ახალ აპარატსო. 128 შრიანსო. ინკოგნიტოდ, ხო. იცი სად ყოფილა ეგ ნუგზარი? ცკიალაძე. ხო, თავის მეგობარ ქალბატონთან სახლში. ინკოგნიტოდ. ხო. და მერე ქმარმა შეუსწრო და გადმოხტა ფანჯრიდან და ფეხი მოიტეხა. საიდან იცი? საიდან ვიცი და რამდენჯერ უთხარი სანამ ქალს აარჩევ, მანამდე სართულიში არჩიემ. ირაკლი მოკლედ ეს ქალი ყოფილა ვიღაცის ვიღაცა და აი მოცივდნენ ჟურნალისტები. თუმცა ძალიან გთხოვა რომ ნუ გაახმაურებთ ამ ამბავს. მართალია ქალბატონო, არ უნდა გახმაურდეს ეს ამბავი. ეს ამბავი რომ გახმაურდეს და გაიგოს ყველამ, მერე კი ვეღარ გადმოგცემს იმ აპარატს, ვერც ინკოგნიტოდ და ვერც გნიტოდ. 128 შრიან. დიახ. ბოდიში. ირაკლი ჩხეიძის კლინიკა გისმენთ. ეგეც გისმენთ. არ ვაკეთებ კომენტარს. რა ჩვენ შორის დარჩება და ჟურნალში არ დაწერთ. რას მელაპარაკებით ახლა? ვაიმე დამღალეთ უკვე. ვაიმე დიდი ბოდიში. დიდი ბოდი შემოადგილეს და ურეკეთ. რას ვგიჟდები იცი? 105 წუთში რომ ალო, გისმენთ. არანაირი კომენტარი. ვიცით რომ ჟურნალისტი ბრძანდებით. მეც ჩემს მოვალეობას ვასრულებ. დირექტორს დაუკავშირდით. ვიცი რომ იმან. არავინ არ უნდა გაიგოს მართლა. ეს ნოდარი სად არის რო არ ჩანს მთელი დღე, სადმე არ წამოაყრანტალოს მეშინია. არა, ნოდარმა თქვა, მე ჩემ თავზე პასუხს ვერ ვაგებ, რომ ჩუმად ვიქნებიო და მთელი დღე არ მოხცულა სამსახურში. ესე ირაკლი, ესე დღეში ვარ დილიდან რა, აღარ შეიძლება. კაი, ხალხო, და დავშვიდით, თქვენთვის ნერვიულობა არ შეიძლება. რას იზავთ ახლა, ნუ ასეთი პერიოდი გვაქვს, პიკშია ჩვენი მღელვარება. ხო, გადაივლის ეს ახლა ყველაფერი სულ ასე ხო არ ვიქნებით, კაცო. ყველაფერი იქნება ძველებურად. თქვენ ოღონდ არ ინერვიულობთ, თქვენ ეს ვითხარით როგორ ხარ? რა ვიცი, კარგად ვართ. ქავდონა, რა მაინტერესებს იცით? იმ აზიდულმა, აზგვირთულმა, გედმა, ყელმოღერებულმა. იცის რომ უკვე 3 ერთზე ხართ? ჯერ არ იცის ირაკლი, დღეს უნდა შევხვდე და ყველაფერს წერტილი უნდა დავუსვა.
ჭირებენ ესენი რა ბიჭო დაისანო ზოოპარკში რომ მიიყვანა ვაიმე რა სამბობ ზოოპარკში არაფერ არ შეიძლება იცი რატო იმიტომ რომ ამ დელეგაციაში ერთ-ერთი არის ჯოზეფ მობუტუს საბუბას შვილი აბა ეს აქ რო გეკეთა ლომა რო შეჭამა იმისი შვილი ჯოზეფ მობუტუს საბუბა ჯუნიორი ეხლა მაგარი იქ ლომი ნახოს და წარმოგიდგენი რა შეიძლება თურმე სულ ახსენდება ის ამბავი იცი და რო გაახსენდება მე იწყებს თურმე ტირილს ოღონდ აი რაღაცები თავისებური ტირილი ქონიათ იქ თურმე ახლო კი ვერ გაჩერდები მე იცი როგორ რამე მინდა ვანახო აი რო გაოცდნენ ანუ პავლოზე რომ მიიყვანო და დოლარის კურსია ჩვენი თეო ჩვენი ქვეყნის ღირს შესანიშნაობები უნდა ვაჩვენო რა პავლოვი და კურსი ესა უკაცრავად უცხო საუბრის მოსმენა არ შეიძლება ხა არ არის ქართული მაგრამ თქვენი სახელი ანანო მე გეგი მქვია აი უცხოები აღარა ვართ რაღაც ჩემო მინდა რომ მოგცეთ თუ შეიძლება ალბათონი მეგი შვილია სანდროს მეგი ბიჭო არა შვილი ხოლია ხო გისმენდა ესე იგი უცხოეთიდან ყავს სტუმრები ხო უცხოეთიდან ფიჯი კონგო და ჰონდურასიდან და საქართველოს ღირსშესანიშნაობები გინდათ რა ჩვენეთ ხო რა ვიცი თავისთავად მაშინ ცხეთის გადასახლებთან მიიყვანეთ და მიუშვით თვითონ ნახავენ ყველა ადგილს ყველა ქოს თავის ისტორიული წარსული აქვს ეხლა მე ბებიაჩემა ბევრი რამე მასწავლა და დამეჯერება რა ბებია თქვენმა მეგიმ ხო იცით სხვათა შორის მეც მყავს ბებია და მეც ბევრი რამე მასწავლა ბებიაჩემო და სხვათა შორის ბებია თქვენ მეგის ბებიაჩემი ასწავლიდა სკოლაში ძველი თბილისი ანახეთ აბანო თუბანი ანახეთ არა თქვენი გადასაწყვეტია რა მაგრამ ერთი რამე მინდა რომ ვთხოვოთ რა ჩარგალში აიყვანეთ აუცილებლად კი ჩარგალი აუცილებელია აბა მაგრამ იცით რა შესაქმე საღამოს უკვე სხვა რამე გვაქვს და გეგმილი და უბრალოდ ვერ ვასწრებთ აი დრო არ გვაქვს თორე ვასწრებთ იქ რო ადიხარ იქ დრო ჩერდება როდის მექნება ჩემი საკუთარი კლინიკა რა? შენი კლინიკა გექნება. ეთქვი. მითხრა ქვემო დერეფანში. იცი რა მაგარი გოგო ნახე? ძალიან მაგარი გოგო იყო, ვიღაცას ეძებდა. რაღაც საქმე მაქვსო. ხან აქედან მიუდექი, ხან იქიდან მოუდექი. სანამ არ უთხარი რომ დირექტორი მე ვარ მეთქი. მანამდე არ მომაქცია ყურადღება. და რომ მოგაქცია ყურადღება, მე რაო რა საქმე მაქვსო? მაგისთვის აღარ მიმიქცევია ყურადღება, ესეთი მაგარი გოგოა. მე უცებ ჟურნალისტები მოვარდნენ დაცვა ატყდა ერთი ამბავი და დამეკარგა ეს გოგო. ხო მართლა? რა ხდება ქვემო ჩვენთან? ვინ მოიყვანეს ასეთი ამბავი რო არის ატეხი? არ არის აუცილებელი ყველაფერი იცოდე. ფანჯრიდან გადმოხდარა, ხო? ხო და მაგის ცოდნაც საკვარისია შენთვის. ხო, ქმარმა შეუსწრო, ხო? მეტი ინფორმაცია ჩვენც არ გვაქვს. მეტი არც გექნებათ. რა არ გვექნება? რა და ის ტომოგრაფის აბარგაც უნდა იყიდა იმ ცხიალა. 180-იანი კოგნიტო. რაიმე, კაბუტონა. რამდენჯერ ვთქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ეს არის მასხარა. ამის ტვინი არის მარტო მომართული იქიდან რაიმა იმუნოს და როგორ დამაწყვიტოს მე ნერვები. ეს არის მოსაკლავი, მაგრამ ამას რას ვერჩი? ეს კი არ არის მოსაკლავი, ამის წინაპარია მოსაკლავი. ის ჩემი ძმაკაცი, დიდი გოგია მოსაკლავი. ეს ინსტრუმენტია იმის ხელში. ჩუმათი და კიდეზე ჩუმა, ყველაფერი ესმის ბავშვს. კაბატონონა, როგორ არის ჩერჩეტიჩი? შენ რა იცი იქნებ ჩერჩეტოვნა? რა ვიცი? ჩვენთან როწევს ის მარნეველი მკითხავი, იმან ბიჭიაო. ო, მაგან ისიც ყვა პარიზული საქორწინო მოგზაურობა გექნებაო და რა მქონდა? ბაღდათური. კაბატონონა, ბიჭი თუ იქნება, ძალიან თქო გოგი დაარქვით რა. გოგოს რაც გინდათ, ხმასალ. თუ გეჩერდეს ახლა რა. კაბატონონა. ისე როსტომაია რაო, რას ამბობს? ბედნიერია? არ ვიცი რა იგულისხმა, მაგრამ ასე მითხრა, ჯერ სადახარო. ისე რა მაგარია რა? პატარა როსტომაია. მოიცა ხა თვითონ კი აძლევს გვარს, ბატონი როსტევანი ბავშვს, მაგრამ ცოლი აძლევს გვარის მიცემის უფლებას? მოგლეთ, კაბატონონა, სანამ მე ახლა აი ამ ჩემი საკუთარი ხელებით, ჩემი საუკეთესო ძმაკაცის შვილი გამიჩეჩია. მინდა დაგტოვოთ, იმიტომ რომ ეს მაიმუნობას არ მოამთავრებს, წარმატებები მინდა გისურვოთ და მე ახლა ჩავალ ქვემოთ და მოვინახულებ ნუგზარს. წკიალათ ეს. დიახ, გაიღვიძებ და უკვე. ირაკლი, ოღონდ ძალიან გთხოვ. არავინ არ შეგამჩნევს. ინკოგნიტოთ.
აუ ირაკლებზე მეც წამოვალ რა იქნების გოგო ვნახო. თქვენ არ მოიწყინოთ ქალბატონო და მუსიკას მოусმინოთ. რა მუსიკას გოგი? ქალბატონო, თქვენ ხარ ხშირად უნდა უსმინოთ მუსიკას, იმიტომ რომ თქვენთან ერთად ბავშვსაც ესმის. ისიც სხვათა შორის დედაც ჩემი მეუბნება რომ შენზე როცა ვიყავი ფეხბურთმეთო სულ იმას უსმენდიო 4 გიასო. რა ვიცი მე მარტო ის მახსოვს. ნანა. ალო, თავრი, გოგო. რომელი ხარ? შმაგი? სად არის ჩემი და? დაუძახ. დოგზია ჩასული? რო ამოვაუთხრე და მირეკოს სასწრაფოდ. ნახვამდის. ამას უყური ერთი შმაგი პასუხობს ტელეფონში. აი მე რა მოხდა ხომ შეგავდა? მომედი და მომპარეს. რა სად როდის? მე ვუპასუხებ. კეთება. გამოძახება მქონდა კაცო რა. ჩვენ მოპირდაპირე კორპუსში მქონდა გამოძახება ნახევრად ფენომანი უნდათ. ავედი ავიტანე ეს შეკვეთა მიუტანე ფულიც გამოვართ ისე კი არ წამოვედი. ჩამოვედი, გამოვიხედე სად არის? არ არის მოპედი. არ არის მოპედი, აღარ დავხვდა. ვიფიქრე თავიდან, ეთყობა მეუთხარ სად დამავიწყდა. სად დავაყენე მეთქი და დავიწყე. აი მეთქი რა, რო ვიცი. ამ დროს კაცო, ცხვირწინ არ ჩამიქროლა და აი ეს მოპედმა გავგიშდი, აღარ ვიცი რა უნდა გავაკეთო კეთება რა. მოიცა ის არავის არ დაუნახავს? კი. ვინ? ვინ და ხილბოსტანის გიზომ დაინახა. გიზო, აწოწილი, მაღალი, რაღაცნაირი, უჟმური, ხო? ხო, დაინახა, მაგრამ ყურადღება არ მივაქციეო. ხო. იმიტომ რომ ვიფიქრე ხლა ისევ ლაშას ხო არ დასვავდნენ ამ მოპედზე იმ ავარიის შემდეგ, ეთყობა მძღოლი დაიქირავესო. აჰა, მერე? რა მერე მართალია ის კაცი. დავაი მე ხლა რა უნდა ვქნათ, ლაშა ეხლა რა უნდა ვქნათ, საწოლში. რა უნდა ვქნათ და ესა კაცო, ჩვენი უბნის ინსპექტორს ველაპარაკე და იცი რა ქნა? არა, აბა. რა ქნა და მოკტას იცინით. ხო არის ნერვიულო შენო, ხო ვიპოვითო მაგასო ძალიან მალე ვიპოვით და დაგირეკავთ. ვიპოვით ლაშა, აი ნახე, ხოლმე ვიპოვით, აი გეფიცები, ხო იცი, ხო გჯერა შენ ჩემი. როგორ ამჯერა? გია ხო იცი მესამე სართულზე, ცოლის დამროცემა. მე ბოლოს ხელი რომ მოდე. ხო, გახსოვს. ხო და მაგან დაკარგა ველოსიპედი, მეორე დღეს იპოვა მშვენი. კიდე რეკავს. გედი ყელმოღერებული. რა უნდა ამ ხალხს ვერ გავიდი, ხო უთხარი მოვალ და ვილაპარაკოთ თქო. გისმენ ქალბატონო. კარგი ბატონო, გისმენთ ქალბატონო. მოვალ და გავერკვიეთ ყველაფერში. სად მოვიდე? არ ვიცი ეგ რესტორანი. არ სადაც არ დავძრებოდით. კარგი მოვალ. გამარჯობა. დირექტორის კაბინეტი ეს არის? კი, დირექტორის კაბინეტი ეს არის, მაგრამ დირექტორი არ იქნება. დაველოდებით შეიძლება. დაელოდე შვილო. ალო. ხო, სალომე ვარ. დირექტორის კაბინეტში ვარ და ველოდები. არა, არ ვიტყვი რომ ჟურნალისტი ვარ. რამეს როგორ ვერ გავიგებ? თუ არ მოვიდა, მე თვითონ მოვიგონებ რამეს და იმას დავწერ. აი როგორც მაშინ. რაღაცები ხო დაემთხვა. გამარჯობა. ესე იგი მართლა თქვენ ხარ დირექტორი. ველოდებოდით, ქალბატონო, თქვა დღეს არ იქნებაო. დღეს არ იქნებაო. დიახ, მე ვარ დირექტორი, დიახ, დავბრძანდით. გისმენთ კლინიკის დირექტორი. აბა, რაშია საქმე? არა თქვენ ირაკლი ჩხეიძე ხართ.
ირაკლი ჩხეიძე არა, ირაკლი ჩხეიძე არის ამ კლინიკის დამფუძნებელი. ხო, იმიტომ ყველგან მისი სახელი და გვარი. ხო, ეხლა მოხუცდა და სოფელშია. ხო, თავის ესეთ პატარა მეურნეობა აქვს და ისა მერცხლებს უვლის. მერცხლებს. ხო, და თქვენ რა საქმეზე ხართ? მე სამსახურის დაწყება მინდა. ექიმი ვარ. და რაღაც კითხვები მაქვს, მინდა რომ კლინიკა შევარჩიო. ექიმი. აი ხა ჩემი თავი გამახსენდა. მართლა. მეც ესე მოვედი ადრე აქ სტუდენტი, არანაირი პატრონი. დავიწყე ჯერ მორგიდან, მერე პედიატრია და ეხლა აი დირექტორი. გილოცავთ. რა მაინტერესებს ამ საქმეზე გადავალ? რომ ამოვედი ბევრი ჟურნალისტი დავინახე და რამე ხომ არ ხდება? იცი მაგ თემაზე არ ვსაუბრობ ჩვენ და ექიმი ვარო და პროფესიით ვიმზადებით. პედიატრი. პედიატრი, ხო? ნუ ჩვენ ახლა პედიატრი გვყავს, მაგრამ რამეს მოვახერხებთ? ნუ სამ დღეში ერთხელ მაინც. დაჯექი რაღაც საქმე მაქვს, ახლა მე უნდა გითხრა რაღაც, დაჯექი. ვებსტები ქეთევანით მოპედი რა დავკარგების მერე ხალის არა მაქვს დაჯდო. მიდი, დაჯექი, ვიპოვით, აი დამიჯერე, მოპედს ვიპოვით, აი მომისმინე. შენ ხო გახსოვს, მიშიკო და გიორგი რო გავუშვი საცხობს საჭმელად? მერე? რა მერე? წაუყვანიათ კლასელები და იცი ვინ დაუტოვებიათ? ვინ? არავინ. თელი 35-ეს დამშეული ბავშვი შესულა ჩემს საცხობში, შეუჭამია თუ კი რამე ხაჭაპური ყოფილა გაგიჟებულმა დამეირეკებმა მცხობელმა. რა უნდა კეთებამ უკვე დავკეტავ საცხობს სახლში წავალით, რომ ერთი ცალი ხაჭაპური აღარ დამრჩაო. გაუცდენიათ გეოგრაფიის გაკვეთილი შენ შვილებს და მასწავლებელმაც დამირეკა. და საყვედური გითხრა? არა, ვაიმე, კეთევან, ძალიან დიდი მადლობა, რა გემრიელი ხაჭაპური ქონია. აი, გავგიშდი, გადავირი, რაღაცს ვეტყოდი ახლა, ხო, მასწავლებელს ხო? და როგორი გემრიელია განსაკუთრებით გურულიო, გურული ხაჭაპურიო. ხო და საყვედური დამირეკა სკოლის მებუფეტებ. დღეს კეთევან ერთი ცალი ვერაფერი ვერ გავყიდეო. რა გავაკეთო ახლა? ერთი ცალი ხაჭაპური არის საწყობში, რა ვიტანო ირაკლისთან. გაგიჟებული ვარ რა. არა, მოპედის ყუთში მე მქონდა 2 იმერული და 3 ის რა ქვია მეგრული ხაჭაპური. რა თქინდა მოიტაცეს და ეს ჩემი მოპედია ასე იმასაგან რა ყუთი მაინც დაეტოვებინა რომ იქონდათ ის მოპედი რა თუნდობა. რა ვქნათ ახლა აი გამაგებინე ირაკლისთან ასე როგორ ავიდეთ უხერხულია ჩვენები არ ირაკლი მარიკა ხელსაწერები და ხაჭაპურები ვერ ავიტანე. ქეთევან მომისმინე? ხო გისმენ. ისი ავიდეთ. ირაკლის ხომ გონია რომ ჩვენ არ ვიცით რომ ხელსაწერენ. თუ არ ვიცით რატო ავდივართ? იმიტომ რომ ვიცით რომ ხელსაწერენ. თუ ვიცით ხელსარიელები ხო არ ავალთ? კაცო, ჩვენ ხო ვიცით რომ ხელსაწერენ. აბა რატო ავდივართ? იმიტომ რომ არ იცის რომ ხელს ვაწერენ. შეხა რა ვიცი. რა ვიცი. კარზე იყო ვინმე? აი მე მეგორი კარზეა, ხო მე ერთი კარი გააღებ. მე გავაღებ. ხო უცებ გამეფად. როგორც იმ კითხავს უპასუხე რა. გააღებ. მოდი სანდრო. ქეთევან. სანდრო. შენი მოპედი სხვაგან რატო დააყენე? აი მე სად დავაყენე? სად ბიჭო? სად დავაყენე? ბიჭო რა ვიცი, იქ არ აყენია, სადაც აყენეს. სანდრო. კარგი ალუბლის წვენი მაქვს, უნდა დაგალებიო. მოკლედ აი ესეთი ამბებია და კიდევ რა გაინტერესებდათ? წეგა რატომ მკითხეთ? ვინმე ცნობილი ადამიანი ხომ არ მკურნალობს თქვენს კლინიკაში? ცნობილი ადამიანი კი, აი მესამე სართულზე წევს რატი წეროძე. რატი წეროძე ვინ არის? წერალია თქვენ არ გეცოდინებათ. გავჯერგენცენ? და რაო, რა ხდება აქ? არაფერი, საუბრობთ. საუბრობთ. მე და კლინიკის დირექტორი საუბრობთ. თქვენ და კლინიკის დირექტორი საუბრობთ. ხო. და რაო, რაზე საუბრობთ? რა ვიცი, წეროზე, მერცხლებზე. აი, მერცხლებზე დეტალურად მაინტერესებს თუ შეიძლება, დიახ, გისმენთ? რა და თურმე, ამ კლინიკის დამფუძნებელი ირაკლი ჩხეიძე. წეროები უფრო საინტერესოა, წეროებზე. ერთი წუთი ბატონო დირექტორო, მაბადიეთ რომ შემოგეჭერით საუბრის დროს, ხო? უკაცრავად. რაო მერცხლები რაო გენაცვალე? რა და ირაკლი ჩხეიძე სოფელში რომ არის და მერცხლებს უვლის. სოფელში მერცხლებს, თქვენი სახელი?
სალომე რა შეიცით საქმე ეს თუ კლინიკის დირექტორია ბატონი დიახ მე გახლავართ ამავე კლინიკის დაცვის თანამშრომელი რამაზა მე ვარ რამაზა მართალია ხალათში ვარ და მან არ მოგატყუოთ მე დაცვის თანამშრომელი ვარ და ჩვენ გვაქვს საგანგებო მდგომარეობა ახლა იმიტომ რომ დარეკეს და თქვენს რომ დირექტორის კაბინეტში ნაღმიაო ხო და თქვენ ახლა უნდა დაგვტოვოთ რომ მე ეს გავნაღმო დიახ ხო, ამიტომ უსაფრთხოთ რომ წაბრძანდეთ, თქვენ მიბრძანდით, მე ამას გავნაღმავ და სახელი გამახსენეთ? სასწაულო რამაზა, ხო გახსოვთ რამაზა? დიახ, კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი კარგად გენაცვალეთ. ნახვამდის, კარგად. ეს თოფელში წავედი. მე სად დავბერდი, როდის დავბერდი? რა გააკეთე ირაკლიმზე, რატო გაუშვი? რატო გაუშვი? მიყურე ხა ზღარბივით. გაუშვი. სად გაუშვი? ეს ვინ იყო? ვინ იყო? ჟურნალისტი, ბიჭო, ჟურნალისტი იყო ეს. ჟურნალისტი? აბა რამე ხო არ გითხოვს იმ იმაზე, რა ქვია, ნუგზარზე, კაცო? ბიჭო. მის მეტი არაფერი არ მithქვს. მართლა? ხო, არა. ეხლა მითხარი რა მერცხლებს ვული მე? არა, ეს მერცხლების. რა მერცხლები რა? მერცხლები. ხალბატონო, როგორ დადიხართ რა არის? ეს სიარული არ შეიძლება თქვენთვის. თქვენ ეხლა უნდა იეროთ ესე, აი. სად მიიპარები? წავედი მე და მუსიკას უსმინეთ ხალბატონო, მუსიკას. ეშველება ამას რამე ხალბატონონა? თქვენ რა გქონთ ხალბატონონა? შევხედეთ ხალბატონონა. რაღაც აღელვებული ჩანხარ თქვენ ახლა? იყავით შეხვედრაზე? და ნახეთ ის გედი ხო? გელმოღარებული. ხო და აგიტეხათ ერთი ამბავი, მოგიშალათ ნერვები, არა და თქვენი ნერვების მოშლა არ შეიძლება, ხო? არა ირაკლი, არა უტეხავს. აბა? არც იმისთვის არ შეიძლება ნერვიულობა. ხო ირაკლი. ის 3 კვირის არის უკვე. გონდა? ეს ისე და ანუ რა მოპედი მომპარეს მეთქი სანდრო. ეგრე გეთქვა მე კაცო. ხო და ეს არა ქვია, მომისმინე. ეზოში დაგრჩა? და დამრჩა, დავტოვე. მე გეთქვა რომ დამრჩაო, მე გეტყოდი თავი რატო არ დაგრჩა თქო. კარგი რა სანდრო, კარგი და. მომისმინე. რას ფიქრობ იცი? ხო არ დაალომბარდე შენი მოპედი? კარგი რა სანდრო, ვინ დაილომბარდებდა ახლა მოპედს, რატომ ვინ დაილომბარდებდა? 5 ხო ქონდა რა თან? აი, კრიმინალური იუმორი. რას დაილომბარდებდა? ვირას დაილომბარდებდა? ჩემი თვალით დავინახე ქუჩაში როგორ დადიოდა ეს. მე მივხვდი. რა? ღია დაგრჩა, ხო? ვაიმე სანდრო, მოდი რა, მე ჩემ მოპედს მე მივხედა, ხო და შენ ანდერც მიხედე რა. ჩემ ანდერს მივხედე უკვე, ჩემ ანდერს კი არა და იმის ანდერს დავწერე უკვე ერთადერთი მეგის მამის ხელმოწერა აკლია. და რა წერია იმ ანდერში? შულს რო გიტოვებს? მოიტადე კაცო, თუ მურჭი ამ ანდერის დაწერას, რატო არა გაქვს მეგის მამასთან? არა, ეხლა იქ მე ამსვლელი არა ვარ, მე გვიანავალ მეგი რო თავის შვილიშვილს დააძინებს, თორე მე იმ ბიჯო და გრაგნილზე უნდა დაგეწერა და არ არის ეს ქართული და ავთანდილი დაიწყებს, არ შემიძლია მაგის ნერვები არა. დაიწყებს რომანს. საადვოკატო ბიურო მახარაძე გისმენთ. ხო ქალბატონო მეგი. ხო. რა? აუ, რა სამბო? აბა? და მაშინ რა ეს ანდერძი და ეს ამდენი იყო, ჰა? აუ, კარგი. ხო. კარგი. რა ხდება სანდრო? ჯვარი აქაურობას. რა ჯვარი აქაურობას რა ხდება კაცო? მეგის მამა უცხონდა. აუ მარიკა, გეხვეწები მაპატიე რა. რა ვქნა მარიკა, ბევრი საქმე იყო იმ სამსახურში, ერთი ამბავი იყო, ატეხილი ვერ გამოვძვერი, რომ მოვსულიყავი და წავსულიყავი და ხელი მოგვეწერა. მარიკა, ამდენი ხანი ასე ვართ, ეხა ერთმა დღემ რა გადაწყვიტა მარიკა? მარიკა! აუ კარგი რა,
სამე მითხარი ირაკლი? ო სამსახურიდან რო ვერ გამოვედი და რო ვერ წავედით ხელის მოსაწერად მარიკუნა რა. არა ესე იგი საკუთარ ქორწილში არ მოსვლა არ მესმის რა არის რა. თან ორჯერ ხდება სულ ცხოვრებაში, ორჯერ. აუ ხო რა ვიცი რა ვერ მოვედი რა. ხო და რომ დამაყენე აქ გამოპრანჭული ჯინსებში და ამ ზედაში და შენ თვითონ არ მოხვედი. ნუ კაი მარიკა რა ეხა ჯინსებში გამოპრანჭული. მარიკუნა მივხვდი. არა ხარ შეგაბრაზებული. კი არა ხარ გაბრაზებული მაშაკირე მოდი ვეღური კულა ჩემთან არ არისო გაბრაზებულიო. ხვალე წავიდეთ და ხვალე მოვაწეროთ ხელი მარიკა. ხო. არა ხა თქვი რა კარგი ვქენთ რომ არავინ არ დავპატიჟე და არავის არ ვუთხარი. კი. აღიარე ნახე როგორი ჭკვიანი საცოლე ყავს. ბაღიარებ საყვარელი ბეღურას საყვარელი სოფლიოში ყველაზე მაგარი მესამესი მოგივიდა. ხო. აი ამის ხმა ძალიან უყვარს მათ შორის მერცხლებს ხო? ის რამდენი ხანია მოდი ჟღურტულის ხმა არ გამიგონია. ხო მეთქობა კარფანჯარა ჩასვეს. ბავშვები მწერენ. რა მამას ბაზი ბუზები რა ზამბობენ. რებს წერენ მამიკოზე ინტერნეტში. ვინ მამიკოზე კაცო? შენ მამიკო მოიცა ლინკია მოდი. რა ლინკია კაცო? მოდი აბა. ნახე. აკრიფა აბა. რა სლაბარა. აბა? მოიცა. რა? აი. რა ხდება ირაკლი ჩხეიძის კლინიკაში, როცა მისი დამფუძნებელი სოფელში მერცხლებს უვლის. უყურე რა ეხლა რა. აი ხა ამას უყურე რა. კლინიკის დირექტორს არ აქვს იმის დრო რომ გაიგოს ვინ წევს მის სამკურნალო დაწესებულებაში, სამაგიეროდ ახერხებს გამონახოს დრო ჟურნალისტთან. არა, წაიკითხე ერთი რა წერია. წაიკითხე. ფლირტისთვის. სისულელია მარიკა ეს. კარგი ეხა სერიოზულად. მოიცადე, ვინ არის დიდი გოგი და რატომ ლიდერობს კლინიკაში პროფესიონალიზმით პედიატრიული განყოფილება? აიმე დირექტორის საუბრიდან ჟურნალისტმა აზრი ვერ გამოიტანა. ოხ, გოგი. მოსაკლავია რა. რა ხდება და აი მირეკავს ბაბუამისი დიდი გოგი. ეხა ბოდიშები უნდა მიხადოს რა. ამის ნერვები მაქვს ხა მე, ჰა? ალო. ხო გოგი. რა გაცინებს ბიჭო? რა გაცინებს გოგი? ნუ გამაგიჟე, სასაცილოდ მაქვს საქმე კაცო, ჰა? ერთი წუთი მეორე ხაზზე რეკავს ვიღაცა. ვაიმე გოგი, ეხა მირეკავს ის ნუგზარი, ხო? ეხა მე ხა არ მცალია შენთვის, მერე დაგელაპარაკები შენც და იმ შენ მასხარაშ და მომავალსაც. ხო, კარგი, ვაიმე დამღალე გოგი უკვე, დამღალე. კარგი. კარგი. გამაგებინა. აი მირეკავს ეხლა ეს ნუგზარი. ცქიალაძე. ხო, მირეკავს. ეხლა ერთადერთი რამე მხოა ამ კაცმა, კაცო. არა, ნუ მოდებთო, მთელ ქვეყანასო არ გაასაჯაროო თუ აქ რო წევარ, მეო და ის ვერ შეუსრულე ხარ. რა პასუხი გავცე? ორ უპასუხო არ შეიძლება. რა უქნა მითხრა? პასუხე მე. უნდა უპასუხო ერთი წუთი. ალო. დიახ, ბატონო ნუგზარი. ცქიალაძე. დიახ. იცით ბატონო ნუგზარ, რაშია საქმე? ცქიალაძე. ხო. რა მადლობა? რა? ხო, მერცხლები. ხო, ბატონო ნუგზარ. ცქიალაძე. გავიგე. დიახ, ხო, ბატონო ნუგზარ, იცით ეს ჟურნალისტი, ხო, რო დამებნია და გზაკვალი ამერია და აზრი ვერ გამოეტანა ნასაუბრებიდან სპეციალურად ესე დავაბნია და ეს მერცხლების თემა. დიახ. არაფრის ბატონო ნუგზარ. ხო მეთქი. დიახ. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად. ეხლა შენ მე მითხარი ირაკლი. შენ მიეცი მართლა ინტერვიუ თუ ოხ გოგი არის მოსაკლავი? ოხ გოგი არის მოსაკლავი, მარიკა ეხლა და მე მგონი გადავრჩით. აი რა ჭკვიანი ხალხი ვართ, მე და შენ არავის უთხარით, ხელს რო ვაწერდით. ვინ არება? ირაკლი. ხო, მინდოდა მომელოცა ფეირვერკებით, მაგრამ ეს რა დაგვემართა კაცო, რა დაგვემართა. ხო, რა, ძალიან ბევრი საქმე მქონდა სამსახურში, ვეღარ გამოვძვერი და ვერ მოვახერხეთ მე და მარიკამ რა, მისვლა რა. არა უშავს, კაცო, ხვალ მიდით, ზეგ მიდით, მაზეგ მიდით. ხო. ის კი არ წავა სადმე.
ხო, ისე ხვალ ვაპირებდით მე და მარიკონა, ხო? ესე იგი, ცრემლები მომადგა რო გავიგე რა, ძლივს შევიკავე თავი. სანდრო, ასე თუ განიცდიდი, გეთქვა და შევცვლიდით რამეს, ხო? რა შეცვლიდი ირაკლი, რაც გიწერია, ხო იცი არა? სანდრო, მომისმინე ხო? შენ იმაზე ამბობ, ხელის მოწერა ვერ მოესწრო? ხო, რო ვერ მოესწრო, მაგაზე ვამბობ, რო ვერ მოესწრო. და შენ საიდან გაიგე? მეგი მითხრა. და მეგი საიდან გაიგო? იქ იყო. იქ იყო? ხო, იქ იყო მეგი და მე მელოდებოდა. შენ გელოდებოდა ხელის მოსაწერად? ხო, რა იყო, ვერ გავიგე, რა ვთქვი ისეთი ხალხო რა გჭირდა. და მოაწერეთ ხელი? არა, კაცო, ვერ მოასწრო, მანამდე მოგდა. ეხლა მოიცა არ გამაგი. სანდრო, ეს ანდერძი თუ ვერ მოასწარით. ჩააყოლეთ მაინც, კაცო. ხო, ირაკლი, ეგრე მოგვიწევს რა. აი მარიკა, რაჭკვიანი ცოლქვარი ვართ მე და შენ არავის რო უთხარით, რომ ხელს ვაწერდით დღეს. გილოცავთ! გილოცავთ გაბედნიერებას, ჯანმრთელობა ბედნიერება წარმატება. ეს რა მაგიდა რა, სანდრო? რა ხდება? მე რა შუაში. რა ხდება? ვინ, საიდან გაიგე? ჩიტმა მოგვიტანა ამბავი. აი, შენი მეზობელი ჩიტები. მიდი ახლა იჟღურტულონ, ხო? შენ რას აკეთებ, კაცო? რას ვაკეთებ და თეფშის ნატეხებს ვეძებ. რა? მოდი კაცო, მოდი. ეს რა? რა, საკორწინო სუპრეზა, რა ხდება რა? რა ხდება და გადავიფიქრე, აღარ მომყავს ცოლად. რა? მარიკა ერთი ამიხსენი და ხდება, რატო არ მოვაწერეთ? ვერ მოვაწერეთ ხელი. ვერ მოვაწერეთ. შენ თუ ის ციგნი გეკავა ხელში ვერ მოვაწერდი, აბა რა სიზამდი? აი მე რა ხდება ხალხო? იცი ამან რა გააკეთა მოგეყვე. რა? მოიცა კაცო, მოიცა. მოპედი მომპარეს. რას ლაპარაკობ? არ ინერვიულო და შეტყობა არ იყო ის მოპედი შენი ბედი. კარგი ხარ, რა დროს მოპედია ხახნო. თქვენი ამბავი და მარიკა შენ გამაგებინე სერიოზული ადამიანი ხარ. რატო არ მოვაწერეთ ხელი გეხვეწები რა ვიცი, ქეთევან რა გვეჩქარებოდა ჯერ, ნუ. და იმედები. იმ აკადემიკოს კაცსაც ეგრე ეგონა, მაგრამ აგე? მართლა ირაკლი გამაგებინეს ხელის არ მოწერა რა ვარიანტია? ვაიმე, გადავიფიქრე ხალხო რა. გადავიფიქრე. არ მინდოდა მეთქვა და ჰა გეტყვით ეხლა. განათხოვარი ყოფილა კაცო. კარგი რა. რა? მართლა მარიკა? კარგი რა, კარგი. აი მარიკა, რაჭკვიანი ცოლქვარი ვართ მე და შენ რო არავის უთხარით რომ დღეს ხელს ვაწერდით. გილოცავთ, მარიკა. გილოცავთ ეს ჩემგან და შმაგისგან. რა შმაგი? შენ არ ამბობდი დროა უკვე დრო, კარგი კაცო. დრო არის, მაგრამ რა შმაგი გული გამისხდათ ამრი, კარგი რა. რა შმაგი. ვარდებით? თამა? ნახე რომ. აბა ვენახიო? თამარ მომისმინე და რას ნიშნავს ეს ჩემგან და შმაგისგან? ვაიმე, რას ნიშნავს და ეს შმაგი ხო არ მართმევს იმ კარადების ხელობის ფულს, ხო და დღეს მისი ლექსების კრებულში კიდევ ჩავუდე და იპოვა. კატეგორიულად გავაფრთხილე. ხო იპოვა, ხო დამიბრუნა. კატეგორიულად გავაფრთხილე, აღარ მომიტანო მეთქი. ხო და წაბრძანებულა, გავარდნილა, უყიდია ბარდები და მთელი სახლი გამივსო ბარდებით. ხო და ცოტა თქვენ წამოგიღეთ, როგორც ახლად დაქორწინებულებს. რა ახლად დაქორწინებულებს, თამარ? ვერ მოვაწერეთ ხელი, არ ეცალა, ვერ მოიცალა. რას მოიცლი და ჟურნალისტთან ფლირტაობს ვაჟბატონი? ესეც მე ვა? აი ეხლა შენ სერიოზულად ამბობ ამას მარიკა, ეხლა ნუ გამაგიჟეთ რა ქალბატონო, თუ შეიძლება გავიწიოთ ცოტა გვერდზე რა. დიახ, იქით გავიწიოთ. კი ბატონო. კარგი, ეს ყველაფერი გავიგე. მაგრამ ერთი ეს გამაგებინეთ. თქვენ საიდან იცით და საიდან გაიგეთ რომ ჩვენ დღეს ხელის მოწერას ვაპირებდით? რას ლაპარაკობ, ირაკლი? მე რამე გამომეპარება? რა ვიცი, გენაცვალე იმ ხელა მოპედი მოგპარეს და. კარგი რა. აი, შეხედე იუმორი. ხო, ნუ რადგან ახლა თქვენ ეს ყველაფერი იცოდით? და შესაბამისად ჩვენ ის არ ვიცოდით რომ თქვენ იცოდით. ამიტომ რაც მოვასწარით და რაც უცებ მოვახერხეთ, აგერ არის ეს ყველაფერი და აი, მივირთვით ლაშა, გადაიღე, ქეთევან დაისხი. ქეჯინა. მისიამონეთ. კარგი, ირაკლი, ტორტს მაინც გამოვიტან. მარიკა, ტორტი შემოიტანე ბოლოს, ჯერ თებშები გამოგვიცვალე. კარგი იყო. არა, კაი მართალი იყავი ქეთევა. მართ კიდევ კარგი ხაჭაპურები არ წამოვი
დავიღეთ რომ სად უნდა დაგვეტია აქ. ასეთ ქორწილში მე ვარ პირველად გეფიცები ამხლა გოგო ვარ. ყირმი ხო მაინც ამომეტანა კაცო. 21 საუკუნე. მე აი 21 საუკუნეში რას უწუნებთ ჩემს უფრას, ვერ გავიგე რა აკლია. მართალი ხარ, მართალი. არაფერი არ აკლია, ერთი ჩიტის რძი აკლია და გადი აივანზე მოწვენე, მიდი. ირა, აი. სულ ყველას ლამაზი ცოლები გვეყოლება. შენ უკვე ყავს მე. კი. აი, ტორტიც. რა არის ეს მარიკა? რა არის ეს? რა არის? რა ვიცი, ყველაფერს ქორწილს ეძახიან რა. მარიკა, აი ვიცი, რა კარგია რომ არავის არ უთხარეთ, რომ არ გავაგებინებთ და ოჩაკ. Here we are. Come in, please. Welcome to this sweet family. Nice to meet you, my friends. Let me introduce them. Come in. აი, ამათ ნამდვილად ჩიტი მიუტანდა ამბავს. კი, კაცო, რა შენ ჩიტებს თბილ ქვეყნებში წაუღიათ ეს ამბავის, ასე ამოვნოა აუფიდერზეინ. გამარჯობათ, ესენი არიან ჩემი სტუმრები. ჩვენ მოვედით რომ დღეს ვნახოთ ნამდვილი ქართული ტრადიციული ქორწილი. ქორწილი. რა ქორწილი, ვერ მოვაწერეთ ხელი, ვერ მოვაწერეთ. ხელი ვერ მოვაწერეთ. გამარჯობა, შეატე ხაჭაპურს გაჭმევს, ხაჭაპური. ხაჭაპური. აბა. მოდი გაიცანით. ეს არის ჩვენი UNGF-ის წარმომადგენელი ფიჯის კუნძულებიდან. ირა, მოიცადე, მე ვიცი ამ ფიჯელებს როგორც უნდა მიესწრო. თავი არ მოწა. თავი უნდა მოწა. გასაცალე. აი მე დავი მოიცა. სას? ირა! Oh my god. ყოჩახ შეგირგოს, აი ბოლო ნაჭერი იყო, ყიყლიხო და შენ შეჭამე ყოჩახ, როგორ გამახარი ანანო. დიდი მადლობა გითხრა. იცი რა მაინტერესებს ანანო? ლომარო შეჭამა. ხო, იმისი შვილი რომელი იყო? ჯოზეფ მობუტუსავობა ჯუნიორი. არც ერთი ეკეთება. გადაემართა, იცი? თბილისს რო ვათვალიერებინებდი დაიკარგა. ხო, იცი როგორ ჩვევა აქ? აი რომ დადის ზემოთ იყურებასო და თქმა ჩამოგრჩა რა ვიცი. მან ხო გავუში მაგის მოსაძებნად, ეხლა მან ხო საძებარი მყავს და საბუბაც. საბუბა? გააღერთი ლაშიკო მიდი რა გაიქეცი. ვიყავი მე გავახე. გამარჯობათ. ბატონი ლაშა ტორონჯაძე აქ ცხოვრობს? მე გახლავართ. იცით, კარგი ამბავი მაქვს თქვენთვის. თქვენი მოპედი ვიპოვეთ. ვაიმე რა კარგია, დიდი მადლობა და სად იყო? ვიღაც უცხოელი დასეირნობდა ქალაქში, სახელი ერთი წუთით. ჯოზეფ მობუტუსავობა. ჯუნიორი, ვაიმე სად არის? სად იპოვე? სად არის? წინასწარი დაკავების იზოლატორშია. მე რა წინასწარში ბატონო, ჩემი ის არის სტუმარი. მახო სად არის? მახო? აი, კაი არის.